სიფულტის! უბრალოდ ამაყად მოაბიჯებს, თუმცა მე როგორც ნანახი ვიდა რინგზე. ეს არის ლიტვის წარმომადგენელი. ძალიან მაგარი დარტყმა მიაყენა საქმის არეში, თუმცა იმდენად ძლიერი არ იყო, რომ წაქცეულიყო. აი ყოჩა 10 წამი აა რომ აი ესე გაფეთვილად და ძლიერად დაიტაკონ ერთმანეთს, უდევს და მომენტი დაუჭიროს, თუმცა თავს იკავებს რატომღაც. ბექბაზზე ცდილობდა ხენახელი სახის არეში გაუტარა, თუმცა ძლიერი დარტყმა არ გამოუვიდა. დაიწყო მესამე რაუნდიც, სადაც დარტყმები გაუცვალათ ერთმანეთში, ისევ აქტიურად ცდილობენ. სერვო თავდაცვაზე გადავიდა და კარგი დარტყმა მიაყენა ფეხის არეში ლოუ კიკ. ყოჩა დასრულებამდე და ძალიან Fighter out of the blue corner, Alexander Hills. რაღაც 10 წამია დარჩენილი და აი ძალიან ცუდი დახვა იცი და ახლა. ყოჩა დააგდო. აა ძალიან სავარაუდოდ. რაუნდის ბოლოსკენ და მესამე რაუნდი შეხვედრები ჩემპიონატები და გამარჯვებები. ყოჩა ალექსანდრეს არ ეშლება, ისევ კორპუსის არეში მარცხენა ფეხით დარტყმა მიაყენა. ყოჩა.